Koriz rayonis sopel bkhonis is mosakhleoba khekhilis bagebs chekhavs da zamtarshi tavis gatanas asiapirebs. Augustos omis shedegat okupirebul territoriaze mogtseuli tsqlis satavi nagebobis gatishvis gamo sopeli tsqlis gareshe darcha. Sarzqlavi tsqlis ukmarisobam adgilobribebs mosavali gaunadgura da shemosavlis gareshe datova adgilobribi mosakhleoba dakhmarebas khelisuflebas tkhos. Чеша ძალიან ძვირია. ეთიბეთო მანქანა რომ მოვა, ის ბარშუტკის მანქანა მოვა, 180 ლარი ნაკლებ არ გიცლია შეშაზა. ის უნდა გეყოს ერთი თვე ერთ ოჯახსა. 4-5 თვე ზამთარი ხო არის არა, რა უნდა გააკეთოს. აძულებული ხდება, მიდია ბაღებში ჭრიან თავად. დარგულია თუ პაპეური დარგული ხეებია და ჭრიან და მიდია გამოდის ხალხი სულ. შეშაში ამდე ფული გადიხადო. Სუ ყველაფერი რა უნდა გააკეთო? ფული რო 50 ლარი გასდება, 46 ლარი. ჩემი პენსია იმათ უნდა. პროდუქტი რამე სახში ხო გინდა? რითი და გავაკეთე?